თბილისის საქალაქო სასამართლოში ნიკა მელიას სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, მსჯელობენ აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე. პროკურატურა პატიმრობას ითხოვს, ადგილზე იყო ხმაური, მხარდამჭერთა ნაწილი პროცესზე არ დაუშვეს. რა ხდება ამ დროისთვის სასამართლოში? ამას ახლა ჩვენი კორესპონდენტი ვაკო ორმოცაძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ვაკო, გისმენთ. ლიზა, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია სასამართლოს გადაწყვეტილება, რადგან ამ წუთებშიც მიმდინარეობს ნიკა მელიას საქმე, სადაც აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობენ. ნიკა მელიას სასამართლოს დარბაზში და ასევე სასამართლოს გარეთ მხარდამჭერები დახვდა, რომლებიც მას მოუწოდებდნენ, რომ გამხნევებულიყო, ასევე ტაშით შეხვდნენ. ასევე იყო მცირედი ხმაურიც, რადგან სასამართლო დარბაზი ერთხელ შეცვალეს სასამართლო დარბაზი, თუმცა ნიკა მელიას მხარდამჭერები აპროტესტებდნენ, რომ არ იყო არც მეორე დარბაზში საკმარისი ადგილები და ისინი ისევ სხვა სასამართლო დარბაზში შესვლას ითხოვდნენ. რაც შეეხება კომენტარებს, ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა, რომ გავსაუბრებოდით როგორც საქმის პროკურორს, ასევე ნიკა მელიას ადვოკატს. როგორც ნიკა მელიას ადვოკატი ამბობს, მას საქმის მასალები 2 დღის დაგვიანებით გადაეცა, თუმცა პროკურორი ამბობს, რომ ყველანაირი დეტალი, ყველანაირი საქმის მასალის გადაცემა მათ კანონით განსაზღვრულ ვადებში გადაეცა. რაც შეეხება ახლა მიმდინარე პროცესს, ნიკა მელია როგორც ამ წუთებში, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სახელმწიფო ბრალდება ბრალის დადგენილებას კითხულობს, თუ რატომ რას ედავება სახელმწიფო ბრალდება ნიკა მელიას და რატომ უნდა შეეფარდოს მას აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა. ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომაც უნდა შეეფარდოს პატიმრობა, როგორც პროკურორი ამბობს, არის მოწმეებზე სავარაუდო ზემოქმედების მოხდენის ფაქტი. ჩვენ შესაძლებლობა გქონდა, რომ ასევე ნიკა მელიას გავსაუბრებოდი დარბაზში შესვლამდე და მან თქვა, რომ სახელმწიფო შფოთავს, ის ფორს-მაჟორულ სიტუაციაში მუშაობს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ორივე პრობლემა აირიდოს. ერთ-ერთი ეს არის, რომ თუ მას დააკავებენ, ეს იქნება მისი ისევ სახელმწიფოს პრობლემა და თუ მას არ დააკავებენ, ეს უფრო სხვა პრობლემა იქნება. რაც შეეხება პროცესს, როგორც ადვოკატი ამბობს, ამ დროის განმავლობაში არ ქონია მას საკმარისი საქმის მასალები, არ გადმოეცა დროულად, ასევე საქმის რაც შეეხება საქმის მიმდინარეობას, ის ამბობს, რომ არ არსებობს ამ საქმეში მტკიცებულებები და ეს გუშინაც დადასტურდა, რადგან არანაირი დეტალი მათ არ ქონდათ და არ არსებობს მტკიცებულება იმის გამო, რომ ნიკა მელიას აღკვეთი ღონისძიების სახით თუნდაც ამ მომენტში პატიმრობა შეეფარდოს. არსებობს საქართველოს ისმის სამართლის საპროცესო კოდექსის გათვალისწინებული აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების როგორც ფორმალური, ასევე ფაქტობრივი საფუძველი. აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა გამოიყენება, როდესაც არსებობს დასაბუთებული ბრალდებული მიმართება, ჩაიდეს ახლადანაშაულს და შეუშვეს მართლმსაჯულების განხორციელებისა და მტკიცებულებების მოპოვების პროცესი. ნიკა მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების გამოყენების დასაბუთებისას ბრალდების მხარე მხედველობაში იღებს არამხოლოდ ჩვენს კანონმდებლობას, არამედ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული კონვენცията და სასამართლო პრაქტიკით აღიარების სტანდარტებს, რასაც თქვენ კარგად იცით, რომ ნიკა მელია 7 წელია ბრალდებულია სხვა სისხლის სამართლის საქმეზე და არასდროს შეუშლია ხელი მართლმსაჯულების განხორციელებისათვის. ამდენი წლის განმავლობაში არც ერთი სასამართლოს ხდომა არ გაუსთენია. არასდროს უცდია მიმალვა. ხიმილის მომგვრელია პროკურატურის არგუმენტი გუშინ განსაკუთრებით ბიუროზე და შემდგომ პარლამენტში გააკეთეს, ასე ვთქვათ, მითითებები, რომ თურმე ნიკა მელია 24-ჯერ გავიდა ქვეყნიდან და ამიტომ არსებობს მიმავლის საფრთხე. რატომ ფიქრობს პროკურატურა, რომ ეს მათი ძლიერი არგუმენტია ჩვენთვის მართლაც და გაუგებარია? დიახ, ნიკა მელია 24-ჯერ გავიდა ქვეყნის ფარგლებს გარეთ და 24-ჯერ დაბრუნდა ამ ქვეყანაში. სასამართლო ნიკა მელიას აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე ამ წუთებშიც მსჯელობს, სავარაუდოდ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი, თუ რას გადაწყვეტს მოსამართლე და საინტერესოა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდებს ნიკა მელიას, თუ მას გირაოს ანაცვლოდ გამოუშვებს. მადლობა ვაკო ორმოცაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პარალელურად სასამართლოში, როგორც შენობაში, ასევე ეზოში იმყოფებიან ნიკა მელიას თანაგუნდელები, ახლობლები და სხვადასხვა პოლიტიკოსები. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს სოლიდარობას უცხადებენ. გენო სიღმაშვილს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. გენო, გისმენთ, რა ხდება სასამართლოს ეზოში?
ნიკა მელია თბილისის საქალაქო სასამართლოში დაახლოებით 2 საათზე მოვიდა. ის აქ ადვოკატთან ერთად გამოცხადდა, თუმცა მას აქ ელოდნენ ასევე მისი მეგობრები, ახლობლები და პოლიტიკური ლიდერები ოპოზიციური პარტიებიდან. თქვენ ხედავთ, რომ მათი ერთი ნაწილი არის ისევ აქ, ხოლო მეორე ნაწილი არის შესული სხდომათა დარბაზში. ისინი აქ ვინც გარეთ არიან დარჩენილი, ცხადია სასამართლოს ეზოში ელოდებიან. თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნიკა მელიასთან დაკავშირებით სასამართლო, აქ ასევე არიან მობილიზებული სამართალდამცველები. ისინი ასე ვთქვათ, ორად არიან გაყოფილები. აი ხედავთ, რომ ერთი ნაწილი არის გარეთ დარჩენილი, ხოლო სამართალდამცველების მეორე ნაწილი შევიდა თბილისის საქალაქო სასამართლოს შენობაში, დერეფანში და ისინი ასე ვთქვათ, მოლოდინში არიან თუ როგორ განვითარდება პროცესები და რა მოვლენები იქნება. თავად ნიკა მელიამ სანამ შევიდოდა, მოგცა ინტერვიუ ჩვენ ჟურნალისტებს და განაცხადა, რომ მას მოლოდინი აქვს, რომ აუცილებლად დააპატიმრებიან, სხვა შემთხვევაში ალოგიკური იქნება ქართული ოცნების უმრავლესობის დეპუტატების გუშინდელი გადაწყვეტილება, რომ მისთვის დეპუტატის იმუნიტეტი მოეხსნათ და აქედან გამომდინარე მას ის ფიქრობს, რომ აუცილებლად დააპატიმრებენ დღეს, თუმცა ნიკა მელია ამბობს, რომ ის მაინც არის გამარჯვებული, სწორედ აქედან გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში მორალურად არის გამარჯვებული, რადგან ქართული ოცნება ცდილობს, რომ ყველანაირად ჩააქროს არსებული სიტუაცია, მაგრამ მისი ყოველ მცდელობას ახალი კერები მოყვება და სწორედ ერთ-ერთი ასეთი კერა არის მისი სასამართლო პროცესიც და ის ამბობს, რომ ამით გარკვეულწილად ხდება ლუსტრაცია ქართული ოცნების და ეს იწვევს იმას, რომ ის ნელ-ნელა ქართული ოცნება მიდის დასასრულისკენ. ეს არის ნიკა მელიას შეფასება. როგორც გითხარით, ის აქ ადვოკატთან ერთად მოვიდა. მისმა ადვოკატმა კი განაცხადა, რომ მათ აქვთ მტკიცებულებები, თუ რატომ არ არის ნიკა მელია იმ ბრალში, რომელიც მას აქვს შერაცხული დამნაშავე და ამ მტკიცებულებებს შორის არის როგორც ჩვენებები, ასევე გარკვეულწილად არსებობს აუდიო და ვიდეო მასალებიც. დაკავება იქნება, რა თქმა უნდა, უკანონო, მაგრამ არ დაკავება ყველას ვაფიქრებიებს, რომ გუშინდელი დღე იყო წარმოუდგენლად უკანონო, ასე თქვა, აქტი, რომელიც ჩაატარა პარლამენტში და პროკურატურაში, იმიტომ რომ მაშინ ეხა შენ თუ მტკიცებულებები ვერ წარმოადგინე, შენ თუ ასე თქვა, ვერ დააჯერე შენი მემართული მოსამართლე, რომ დასაჭერი ეს ადამიანი, ის 91 დეპუტატი როგორ დააჯერე, რომ იმუნიტეტიდან მოისახა. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა სამართლებრივ არგუმენტს, რომ დავარწმუნოთ სასამართლო, რომ დადგეს პოლიტიკური პროცესების მიღმა და განახორციელოს სამართლებრივი მართლმსაჯულება. ჩვენ გვაქვს მტკიცებულებები, ჩვენ გვაქვს გამოკითხვის ოქმები, ჩვენ გვაქვს ვიდეო მტკიცებულებები, რომელიც წარდგენილი გვაქვს სასამართლოში, რომელიც ფაქტობრივად თავდაყირა აყენებს ბრალდებას. როგორც იცით, პროკურატურა ითხოვს აღკვეთი ღონისძიების სახით ნიკა მელიას შეეფარდოს პატიმრობა. ამირან გულუაშვილთან ჩავწერეთ ჩვენ ინტერვიუ და ის ამბობს, რომ პატიმრობის შეფარდებასთან დაკავშირებით პროკურატურა სახელმწიფო ბრალდებას აქვს საკუთარი არგუმენტები და მათ შორის სწორედ არის ასევე მოწმეთა ჩვენებები და ის ამბობს, რომ პროკურორი ამბობს, რომ ის ბრალი, რომელიც შერაცხული აქვს ამ შემთხვევაში და რომელსაც უყენებს სახელმწიფო ბრალდება ნიკა მელიას, მთლიანად მტკიცდება და ამ ყველაფერს და იმაზე მეტ დეტალს ვიდრე გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ითქვა, დღეს სწორედ სასამართლოს წარუდგენენ. დღეს ბრალდების ხარემ თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით ბრალდებულ ნიკა მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების მოთხოვნით, რაც შეეხება მტკიცებულებებს საქმეზე. ამ ეტაპზე სამართლებრივი პროცედურა გულისხმობს სასამართლოს მხრიდან მათ შორის მტკიცებულებების შეფასებას. პიროვნება, რომელიც დასახელდა გუშინ რეალურად არ მეორდება, რამდენადაც მე მაქვს აღნიშნული დამადასტურებელი ინფორმაცია, ეგრეთ წოდებულ კირკიტაძის საქმეში მისი მოწმედ დაკითხვა არ ყოფილა, ის არ წარმოადგენდა მოწმეს ამ საქმეში. თუ დაცვის მხარეს გააჩნია განსხვავებული ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით, იმედს ვიტოვებთ, რომ წარმოადგენენ კი ბატონო, იმედს ვიტოვებთ, რომ დაცვის მხარე წარმოადგენს ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე სახის დამადასტურებელ დოკუმენტს. მოწმეთა ჩვენებები ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია, რის გამოც უდობლობას უცხადებენ ნიკა მელიას მხარდამჭერები და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები სასამართლოს და პროკურატურას. კერძოდ თქვენ ახლა მოისმინეთ პროკურორის განცხადება, რომ გავრცელებული ინფორმაცია, რომ თითქოს დავით კირკიტაძის საქმეში და ნიკა მელიას საქმეში ერთი და იგივე პირი ფიგურირებს მოწმის სახით, სიმართლეს არ შეესაბამება, თუმცა ამის არ სჯერათ. აქ შეკრებილ პოლიტიკოსებს ისინი აცხადებენ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის პოლიტიკურად მართული და პოლიტიკური პროცესია და პოლიტიკური ოპონენტების ჩამოშორების მცდელობა და ასევე ისინი მიიჩნევენ, რომ ნიკა მელიას სასამართლო პროცესი არის ხერხი, რომ 20 ივნისის მოვლენებიდან, ასე ვთქვათ, საზოგადოების ყურადღება გადაიტანონ სხვა საკითხზე.
აქ აღარ არის საკითხი ერთ ადამიანში, ნიკა მელიაში, აღარ არის საკითხი იმაში, ნიკა მელია ვინმეს მოწონს თუ არ მოწონს, თუ ჩვენ ვართ საზოგადოება. უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ პატივიცეს და გაითვალისწინოს ხალხის აზრი. ხალხი ითხოვს შიდა გასაქმეთა მინისტრის გადადგომას, ხალხი ითხოვს დამნაშავეების დასჯას, ყოველ დღე ტარდება მიტინგი, 10,000-ობით ადამიანი გამოდის ქუჩაში და ამ ფონზე ხელისუფლება დანაშაულის გამოძიების მაგივრად აპატიმრებს ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი და ეს არის გამოწვევა მთელი საზოგადოებისთვის. პრაქტიკულად განაჩენი გუშინ უკვე მოვისმინეთ, როდესაც საქართველოს პარლამენტში პოლიტიკური სასამართლო მოუწყეს ნიკა მელიას და განაჩენიც გამოუცხადეს, ხო, 92-მა მონა დეპუტატმა, რომელსაც ერთხმად მისცა ხმა ნიკა მელიასთვის იმუნიტეტის მოხსნის შესახებ. ეს იყო პოლიტიკური განაჩენი, რომელიც გამოიტანა ქართულმა ოცნებამ და ეხლა წარმოიდგინეთ, ხო, ამ განაჩენის საფუძველზე ხა პროკურატურა მოდის მურუსიძესთან რომ ნიკა მელიას შეუფარდონ თუ არა პატიმრობა ხა რა მოლოდინი უნდა გქონდეს მურუსიძეს სასამართლოს პირობებში ხო კარგი სამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა რომ ეს საქმე არის სრულიად აბსურდული ხალხო რაღაც 6 სუსის და შსს თანამშრომლის იმაზე ჩვენებებზე აგებული პოლიტიკური ოპონენტების დევნით ბიძინა ივანიშვილი ჩვენს ქვეყანას ვერ გამოიყვანს იმ ძალიან ღრმა პოლიტიკური კრიზისიდან რაშიც მან ჩვენი ქვეყანა შეიყვანა გასაგებია რომ ის შეშინებულია გასაგებია რომ ის არის მორჩილებაში კრემლის და პუტინისა თუმცა ახლა არის გადამწყვეტი მომენტი რომ მან მოусმინოს არა გავრილოვს და პუტინს არამედ საკუთარ ხალხს და თანამდებობიდან გადააყენოს ჯალათი გიორგი გახარია ნაცვლად იმისა რომ დაიწყოს ოპოზიციაზე დევნა აი ასეთი კომენტარები კეთდებოდა ცნობის დაწყებამდე ამ წუთებში ვითარებაც გითხარით არის ასეთი რომ მისი მხარდამჭერები ნიკა მელიას მხარდამჭერები როგორც მეგობრები ასევე პოლიტიკოსები საქალაქო სასამართლოს ეზოში არიან შეკრებილები და ელოდებიან თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით მოსამართლე მადლობა გენო სიყმაშვილმა გაგვაცნო ის ვითარება რაც სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე